სახელით ამას დააჭერა. ჩვენთან არის მე. მოგილოცავთ დღევანდელ დღეს წმინდა ღირსი მამა დავით გარეჯელის ხსენებას. საოცრად დიდია ღვთის განგებულება. შეიძლება ითქვას, რომ მხოლოდ სულიერი ადამიანი, ვისედაც სულიწმინდის მადლია დავანებული, ის გებულობს ღვთის განგებულებას. აი ამ შემთხვევაშიც, როდესაც გადაწყდა თუ ვის უნდა ჩაბარებოდა საქართველოს წილისყრის შედეგად თქვენ იცით მოციქულება წილი იყარეთ თუ ვისადმე ეკადაგა და მათ შორის ყოვლად ღვთისმშობელმა დედამაც მიიღო მონაწილეობა ამ წილისყრაში და წილად შეხვდა საქართველოს. აი დღევანდელი დღე სწორედ აი ამ გადაწყვეტილებასთან არის დაკავშირებული. დედა ღვთისმშობელმა იმ დღიდან რა დროსაც მას წილად ერგო საქართველოს დაიწყო ზრუნვა. გადაწყვიტა თვითონ წამოსულიყო საქართველოში. მაგრამ რახან უკვე მისი ამ ქვეყნიდან გასვლის დრო იყო დამდგარი, უფალმა აღუთქვა, რომ გააგზავნე შენს მაგივრადო ანდრია პირველწოდებულიო, გაატანე შენი ხატიო და ეს ხატი მარად მფარველი და მცველი იქნება იმ ქვეყნისო. და თვითონერიო ერზე უთხრა, არა გავწირო ერიეს ეს საზეპურო უკანასკნელ ჟამამდეო. ეს ახლა ეს არის ბედნიერება, ეს არის საქართველოს სულიერი ცხოვრების დასაწყისი. სულიერი ცხოვრების დასაწყისი. ეს აღქმა გვაძლევს იმედს, რომ ჩვენ გადავრჩებით. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ძალიან რთული მდგომარეობა საქართველოში, ძალიან ბევრი ადამიანი არ ეწევა ეკლესიურ ცხოვრებას, სულიერ ცხოვრებას, მიუხედავად ამისა, საქართველოზე ღვთის მადლია დავანებული. მიუხედავად ამისა, დედა ღვთისმშობელი მუდამ ზრუნავს საქართველოზე და სწორედ ამ ზრუნვის შედეგი იყო ის, რომ მე-6 საუკუნეში იოანე ზედაზნელს გამოეცხადა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი დედა და აუწყებს, რომ შენი ძმობიდან რომ გამოარჩიეო 12 მოწაფეო და საქართველოში უნდა წაბრძანდეთო. აი სწორედ მათ შორის იყო დავით გარეჯელიც. მოხდა უდიდესი სასწაული, ჩამოსვლისთანავე მათზე გარდა მოვიდა მადლი სულისა წმინდისა, რომელიც არის მკურნალი სხეულისა და სულის და აღმავსებელი ნაკურდოვანების. აი სწორედ ამ მადლით შემოვიდნენ საქართველოში და ამის დასტური იყო ის, რომ როდესაც მცხეთაში კათოლიკოსი ევლავი დახვდა, ისინი ქართულად ამეწყევდნენ და ქართულად მოხდა მათ შორის საუბარი. რატომ მაინც 12 მოწაფე, როგორც იესო ქრისტეს 12 მოწაფე ყავდა, ასევე იოანე ზედაზნელმა თავისი 12 მოწაფით შემოვიდა საქართველოში და ამათ დაევალა მონასტური ცხოვრების აღორძინება, ბერული ცხოვრების დანერგვა საქართველოში. მაგრამ თქვენ იცით, აი გუშინ ჩვენ მიდღესასწაულეთ დოდო გარეჯელის სცენება, რომ მონასტრები არ იყო, მაგრამ ცალკეული ბერები არსებობდნენ საქართველოში. ამისი მაგალითი არის დოდო გარეჯელი, რომელიც გარეჯში უпростоრად საგარეჯოსთან ახლოს მოღვაწეობდა განმარტოებით. და როდესაც გაიგო დავით გარეჯელის მოღვაწეობა, ის ჩამოვიდა დავითთან, რომ დამოწაფებოდა მას. მაგრამ იმდენად სულიერად აღზრდილი იყო, იმდენად ღვაწლში იყო დოდო გარეჯელი, რომ დავით გარეჯელმა დიდი პატივი მიაგო მას და დართო ნება, რომ ცალკე ეღვაწა. და თქვენ იცით დოდორქის მონასტერი, სადაც დაემკვიდრა ღირსი მამა დოდო, პირველი ქართველი მამა, ვის შესახებაც ჩვენ ვიცით, ცნობები მოიპოვება, რომ ასეთი მოღვაწე მამა იყო და იმდენად სათნო იყო მისი ცხოვრება ღვთისათვის, რომ როდესაც დავით გარეჯელთან მიდიოდნენ ან მოსანათრად, ან სულიერი საზრდოს მისაღებად, ის მიუთითებდა დოდო გარეჯელზე, რომ იქ მიდითო და ის მოგნათრავთო. აი სწორედ ასეთი ღირსი ქართველი მამა ბრძანდებოდა დოდო გარეჯელი, რომლის ხსენებაც გუშინ იყო. დღეს არის ხსენება დავითისა და ლუკიანესი. რატომღაც არ ვიცი კალენდარში გამორჩა თუ რატო ხდება,
ადრე ძველ კალენდრებში ყოველთვის ეწერა დავითი და ლუკიანეს ხსენება დღევანდელ დღეს. ლუკიანე ძალიან მორჩილი იყო. თქვენ იცით დავით გარეჯელის ცხოვრებიდან რამხელა სასწაულები მოახდინა დავითის ლოცვა-კურთხევით ლუკიანემ. მე არ მოყვები დაწვრილებით დავით გარეჯელის ცხოვრებას, მე განსაკუთრებით გამოვყოფ მისი ცხოვრებიდან იმას, რომ იყო უდიდესი თავმდაბალი. იმდენად დიდი თავმდაბალი, როდესაც ის წმინდა ადგილების მოსავროცა ჩავიდა იერუსალიმში, ვერ გაბედა იმ ადგილებს მიახლებოდა, სადაც უფალი დაბრძანდებოდა, სადაც მისი წმინდა ფეხები იყო შეხებული, სადაც მისული იყო არიყადრა, რომ მე ცოდვილმა როგორ შეიძლება ვიარო იქ და მოილოცე ის ადგილები, სადაც თვით უფალი დაბრძანდებოდაო. აი ამ დიდმა თავმდაბლობამ ქვას რა შეიძლება ქვას მადლი კონდეს. რა თქმა უნდა, საარსებო მადლი მთელ დედამიწაზეა მოფენილი, რომ ეს სამყარო შენარჩუნდეს, მაგრამ მაცხოვრებელი მადლი მხოლოდ მართლმადიდებლობაშია, მართლმადიდებლურ სარწმუნოებაშია. და ამ დიდი თავმდაბლობის გამო, როდესაც მან იმ ადგილიდან აიღო 3 ქვა და წამოიღო საქართველოში, იერუსალიმის პატრიარქს ილიას გამოეცხადება უფლის ანგელოზი და ეტყვის, რომ ერთი მწირი ბერია საქართველოდან ჩამოსულიო და მთელი იერუსალიმის მადლი წაიღო საქართველოშიო 3 ქვის სახით. ეს რა ნიშნავს? აი თავმდაბლობა ამ 3 ქვას მიანიჭა იერუსალიმის წმინდა მადლი. წმინდანის მეშვეობით, თორემ უშუალოდ ქვას არ მიანიჭებოდა ასე დიდი მადლი. და ისწორედ, როდესაც სწორებს გააგზავნის, აი ამ 3-დან 2 ქვას დაატოვებინებს და მხოლოდ 1 ქვას გამოატანს დავით გარეჯელს. აი ფაქტიურად თავმდაბლობა იმხელა დიდი რამ არის, რომ ადამიანმა შეიძლება მთელი მადლი იერუსალიმის მთლიანი მადლი, სადაც უფალი დაბრძანდებოდა, სადაც სასწაულებს აღასრულებდა, 3 ქვაში ჩაეტია. ალბათ ისიც არა შემთხვევითი, რომ ნათქვამია, რომ თუ გინდათო იერუსალიმის სიწმინდეები მოილოცოთო, 3 გზის ეწვიე სწავლობა. და ღმერთმა არ მოგვიშალოს, რომ აი სული წმინდის მადლი მარად ჩვენთან ყოფილიყოს. დღევანდელ დღეს არის ანგელოზის დღე, მეუფე დავითი სალავერდელის, მეუფე დავითი ადიშელის და აი მამა დავითი არის აქ, რომელსაც აქაიდგა ფეხი, ამ მონასტერში ცხოვრობდა, ანგელოზის დღე და თქვენ იცით, რომ ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, განსაკუთრებით, როცა ჩვენ სახელი გვექმევა, აი იმ წმინდანის ცხოვრება დაწვრილებით უნდა წავიკითხოთ, კარგად უნდა შევისწავლოთ, რომ მივბაძოთ მის ცხოვრების მაგალითს. და ისიც შეგვეწევა, როცა დაინახავს, რომ ესე გულმოდგინეთ ჩვენ ბაძავთ მის ცხოვრებას, ის ნამდვილად გვეწევა და აი სწორედ ასეთი ურთიერთობა უნდა გქონდეს ჩვენ მფარველ წმინდანებთან. მერთმა დაგროცო და მერთმა რაღაც მაგალითი ჩვენთან გულის ნადების ნათქმა, რასაც გულში რაც გვაწუხებს და რაც გვაქვს, ეს უნდა ვაღიაროთ მოძღვრის წინაშე და ჩვენ განთავისუფლდებით. შფოთი აღარ გვექნება, გვექნება სიმშვიდე. და ასეთი ადამიანი, რომელიც მადლმოსილი არის, მის გარშემო რანაირი გასაცელებიც არ უნდა იყოს. ჩხუბი, შეურაცხყოფა, ის შინაგან სულიერ სიმშვიდეს ინარჩუნებს, რომელზედაც სული წმინდის მადლია დავანებული, რომელზედაც არ არის და ემოციურია და უცბად ყველანაირ დამოკიდებულებას აღიქვამს და რეაგირებს. ასეთი ადამიანი ცოდო არის, ასეთ ადამიანმა უნდა იფიქროს თავის თავზე, თუ სად არის, რა მდგომარეობაშია სულიერად. აი სწორედ ესაა ჩვენი დამოკიდებულება სულიერი ცხოვრებისადმი, ასეთი უნდა იყოს. ჩვენ არ უნდა ვიტრაბახოთ არაფერი, მარჯვენა რო გასცემსო, მარცხენა არ უნდა იცოდოსო, მოწყალება ისე უნდა გავაკეთოთ, რომ ხალხის დასანახად კი არა, დაფარულად. არც იმას უნდა გავუკეთოთ მოწყალება, ვისგანაც რაღაცას ველოდებით. ეს უკვე ანგარება არის. ჩვენ მოწყალება უნდა გავაკეთოთ დაფარულად. ვინც ამ მოწყალე იქნებო, უფალი შეიწყალებსო. ესე იგი, მოწყალება იმდენად დიდი თვისებაა, რომ აი მე ერთ მაგალითს მოგიყვებით, ერთ-ერთი ქვრივი ქალიშვილი, რომელიც სიმწარით აღზრდა, ვიღაცა მდიდარმა კაცმა გაუპატიურა. და ეს ქალი მორწმუნე იყო და შესთხოვდა დედა ღვთისმშობელს, რომ დასაჯე ეს ადამიანიო. და ერთხელაც, როდესაც ლოცულობდა დედა ღვთისმშობლის წინაშე, დედა ღვთისმშობელი გამოეცხადება და არ შემიძლია მის დასჯაო. ხელები მებორკება, იმიტომ რომ ძალიან მოწყალი არისო.
ძალიან დიდ სიკეთეს აკეთებსო. ესე იგი თქვენ წარმოიდგინეთ მოწყალებას რამხელათვის ებავს. მე არაერთის მithავს რომ მარტო ახსარებით კი არ მიეტევება ადამიანის სოდები, არამედ მოწყალებით მიეტევება, კეთილი საქმეებით მიეტევება. სარწმუნოება საქმის გარეშე მკვდარ არის. თუ ჩვენ მართლმადიდებლები ვართ, თუ ჩვენ ვაღიარებთ ესა ერთადერთი ჭეშმარიტ სარწმუნოება, ეს უნდა გავამყაროთ საქმით. უნდა ვიყოთ მოწყალენი, უნდა ვაკეთეთ კეთილ საქმეებს, უნდა მიუტევოთ დამნაშავის, ვაპატიოთ, გულში ნუ ჩავიდებთ სხვის ცოდვებს და ნუ დავიმახსოვრებთ. თუ ასე ვიცხოვრეთ, უფალი ჩვენს მოგვიტევებს, ჩვენს შეგვიწყალებს და გვაპატიებს ჩვენ შეცოდებებს. ღმერთმა გაგაძლიეროთ, ღმერთმა დაგვროცოთ. წინაწინგილოცა სული წლის მოფენის დღეს, 8-ში არის სულთმოფენობა, ეს არის უდიდესი დღესასწაული, როდესაც ჩვენი სამოციქულო და საერთოდ ეკლესია, მართლმადიდებელი ეკლესია დაფუძნდა. ეს არის ის კლდე, რომელზედაც დააშენდა ჩვენი ეკლესია და საერთოდ რწმენა ეს არის უდიდესი ძალა. რწმენის გარეშე, აი თუ რწმენა განხარდა, ესე იგი ვერაფერს ვეღარ გავაკეთებთ, ვეღარ სათნოებებს ვერ ვიქნებთ, ვერც სიკეთეს ვერ გავაკეთებთ, ვერც სულზე ვერ ვიფიქრებთ. მე მინდა შეგახსენოთ უფლის სიტყვები, რომ ვინცო ჩემს სისხლსა და ხორცს ღებულობს, ისე არ ჩემთანა გიესო. ესე იგი, თუ მასთან არა ვართ უფალთან, ისე უფლის სიტყვებია, ვინ ჩემთან არ არის, იგი მტერ ჩემდა არის. ეს შეიძლება სხვები პოლიტიკოსები სხვანაირად აღიქვამეს, სხვანაირ განმარტებებს აძლევენ, მაგრამ მარტო უფალს აქვს ამის უფლება, რომ თქვას ეს სიტყვები, რომ ვინ ჩემთან არ არის, იგი მტერ ჩემდა არის. და როდისაა უფალთან ადამიანი, როცა მის სისხლსა და ხორცს ღებულობს, ის უფალთან გიეს. ისე რომ აი ეს არის მთელი ფორმულა ქრისტიანობის, მართლმადიდებლობის, სულის ცხოვნების და ჩვენ ახლობლებზე უნდა ვიზრუნოთ, რომ მოვიყვანოთ ეკლესიაში, რომ დაიწყონ ეკლესიური ცხოვრება, რომ აღიარონ ცოდვები. ჩვენ ძალიან დიდი განსაცდელები გვაქვს ტელევიზიის სახით, სერიალების სახით, ინტერნეტის სახით და ეს მაგონებს, აი როდესაც ადამი და ევა სამოთხეში დამკვიდრენ, აი კარგი სახილველი ხილი იყო იქ. და ერთი ხისგან, რომლისგანაც აუკრძალა უფალმა, რომ ნუ შეეხებითო ხე ცნობადის ნაყოფის მიღებასო. აი სწორედ ეს მომენტი ყოველთვის უდგას კაცობრიობას, ყოველთვის უდგას ადამიანებს და დღესაც გვიდგას აი ინტერნეტის სახით, ტელევიზიის სახით და ჩვენ სწორი განჯის უნარი უნდა გქონდეს, რომ სწორად მივიღოთ გადაწყვეტა რა სახის გადაცემებს უნდა უყუროთ და რა სახის ეს არა. იმიტომ რომ ზოგიერთი დამღუპველი არის, ზოგი იმდენად ქვეცნობიერად მოქმედებს ადამიანის სულზე, რომ ჩვენ ვერც კი ვგრძნობთ ამას. ანგარიშს არ უწევთ. ზოგჯერ ტკბებით აი ამის ხილვით, თუნდაც სერიალი იყოს, თუნდაც რაღაც გადაცემა იყოს, მაგრამ სულს როგორ აზიანებს, ამას მე მოგვიანებით ჩვენ მივხვდებით. იმ მომენტში ჩვენ ვერ ხვდებით ამ ყველაფერს, მაგრამ გავადრო და ჩვენ დავწუნდებით, რომ აი ამ რაღაცის გადაცემის ხილვით ჩვენ ძალიან დიდი ზიანი მოგვადგა სულზე. სულს სჭირდება გაფრთხილება. თვალით უნდა გაუფრთხილდეთ, სმენით უნდა გაუფრთხილდეთ. იმიტომ რომ ჩვენ წავდგებით უფლის წინაშე და მოგეკითხება არა მარტო საქმეზე, სიტყვაზეც კი. ამაოდ ნათქვამ სიტყვაზე, ფუჭ სიტყვაზე, უქმ სიტყვაზე. და მე შეგახსენებთ მაკარი ეგვიპტელის ცხოვრებიდან, როდესაც მაკარი უდაბნოში მოღვაწეობდა და გამოეცხადა უფლის ანგელოზზე, რომ შენზე წმინდანებიო, ორი ქალი არისო, გათხოვილო, ქალაქში რო ცხოვრობენო. და დაინტერესდა, როგორ შეიძლება ჩემზე წმინდანები იყვნენო. რომ მივიდა და ეკითხება, ჩვენ არანაირი ღვაწლი არ გვაქვს, ჩვენო ძმებზე ვართო, გათხოვილიო და ერთი სული გაგვიჩნაო, რომ მონასტერში წავსულიყავითო, მაგრამ ქვრემა არ გაგვიშვეს ჩვენო. და ბოლოს უფლის წინაშე აღთქმა დავდეთო, რომ ამაო სიტყვას არ ვიტყვითო ჩვენ ცხოვრების მანძილზეო. და უფალმა ეს აღთქმა შეიწირა და ასრულებდნენ ამას. აი ამით წმინდანები, ეს დები, გათხოვილი დები, უფრო მეტი წმინდანები იყვნენ, ვიდრე მაკარი ეგვიპტელი. აი ესეც გვახსოვდეს, რომ სიტყვაზეც კი ჩვენ პასუხს ვაგებს, ამაო სიტყვაზე. და არ არის საჭირო, რომ ვიღაცის წინაშე რაღაც აღთქმა დავდოთ და ვთქვათ, რომ აი მე ასე ვიცხოვრებ. უფლის წინაშე ვთქვათ და რაღაცა ღვაწლი ცხოვრებაში ავიღოთ. რაღაცა აი თუნდაც ისიც ღვაწლია, რაღაცა რომ გატყობ შენ, თუნდაც ტკბილი, ვთქვათ, ნამცხვარი ან შოკოლადი, რაღაცა.
ადექი და აკრძალიეს რაღაცა მიდრეკილება გაქვს სიზუსტისადმი აკრძალე ის ბოლომდე თუ დაითვენ უფალი წყალობას მოგცემს შეიწირავს ამას როგორც ცოცხალ მსხვერპლს და მადლი მოგენიჭება იცი რომ დავფიქრდეთ იმაზე რომ ჩვენ წუთიერად ცხოვრობთ ამ ქვეყნად როდის გავათ ჩვენ არავინ არ დაგვიკითხა ამ ქვეყნად როდის მოვიდოდით არც იმას არავინ არ დაგვიკითხება როდის გავათ ამ ქვეყნიდან გამომდინარე აქედან ჩვენ ყოველი დღე ბოლო დღედ უნდა მივიჩნიოთ და ყოველთვის აი დილიდან გათენებიდან საღამომდე ვაკონტროლოთ ჩვენი ცხოვრება რომ არაფერში არ შევცდეთ ფხიზლად ვიყოთ არ მოვდუნდეთ და თუ ასეთი დამოკიდებულებით ვიცხოვრებთ ჩვენ ნამდვილად სულს გადავირჩენთ ჩვენ წარმოდგენაც არ გვაქვს ჩვენი წოდებით რასაჯელი მოგველი საიქიო ცხოვრებაზე საშინელება ერთ-ერთი მამა ამბობს რომ იცოდესო ადამიანმა თუ როგორ დაიჯებაო აი მთელი ცხოვრება ცალფეხზე რო უთხრან ცალფეხზე გაჩერდებიო და არაფერს არ შეჭამო გააძლებინებს ის სატანჯველიო და იმის ხილვაო რაც იქ ელოდებაო წოდვის შედეგად და ასევე გააძლებინებს ისიც რაც ნეტარი ცხოვრებით ელოდება მართალი ცხოვრებით ელოდება ნეტარი მდგომარეობა სასუფეველში აი იმ შემთხვევაშიც ყველაფერს გაძლევდა ყველაფერს გადაიტანდა ის ამიტომ ამის ხსოვნა უნდა გქონდეს ჩვენ ეს უნდა დავიმახსოვროთ რომ ჩვენ მარტო პირჯრის გადაწერა მარტო ტაძარში მისვლა ეს აღარაა საკმარისი სულიერად უნდა გავღრმავდეთ სულიერი სიმაღლები და ხარისხები უნდა დავიფროთ ეს ეხება როგორც ერს ისე ბერს ნუ ვიტყვით რომ ეს მარტო ბერის საქმე არის და ჩვენ შეღავათები გვაქვს ჩვენ ერთი სული გვაქვს უკვდავი სული გვაქვს ყველამ თავის მდგომარეობით თავის ოჯახში უნდა შეიქმნას ეს სულიერი მდგომარეობა რამე თუ გადავხედავ ჩვენ საეკლესიო კალენდარს ერის ადამიანები უფრო მეტია წმინდანი ვინაც სასულიერო პირი და მეცაც გეტყვით იოანე ოქროპირი ბრძანებს რომ ძალიან ნაკლები სასულიერო პირი ცხოვრდება ძალიან ნაკლები იმიტომ რომ სასულიერო პირის ერთადერთი საცური ის არის რომ ატივს ღებულობს ხალხისგან გონია რომ ეს მისი არის მისი დამსახურება აღარ ახსოვს რომ ეს ღვთის მადლია და ღვთის წყალობა არის და ხშირ შემთხვევაში ამაში ცდება სასულიერო პირი და სწორედ ამის გამო ის ისჯება და გონია რომ თვითონ არის ის ყველაფერი რასაც იმსახურებს ხალხისგან ეს ასე არ არის მერთმა დაგლოცოთ წმინდა დავით გარეჯელის ლოცვით მერთმა თავდაბლობა მოგანიჭოთ ყოველთვის როცა ლოცულობთ და თქვენ იცით რომ ლოცვის შინაარს თუ გადაავლებთ თვალს და კარგად ჩაუკვირდებით ცოდვათა მიტევებაზეა თხოვა უფლის წინაშე რომ ცოდვები მოგვიტევოს თავდაბლობაში გვამყოფოს დაგვანახოს ჩვენი თავი როცა ჩვენ თავს დავინახოთ აი სწორედ იქიდან იწყება უფალთან მიახლება უფლის წყალობა და ღმერთმა არ მოგვიშალოს რომ აი სული წმინდის მადლი მარად ჩვენთან ყოფილიყოს დღევანდელ დღეს არის ანგელოზის დღე მეუფე დავითის ალავერდელის მეუფე დავითი ადიშელის და აი მამა დავითი არის აქ რომელსაც აქაიდგა ფეხი ამ მონასტერში ცხოვრობდა ანგელოზის დღე და თქვენ იცით რომ ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს განსაკუთრებით როცა ჩვენ სახელი გვერქმევა აი იმ წმინდანის ცხოვრება დაწვრილებით უნდა წავიკითხოთ კარგად უნდა შევისწავლოთ რომ მივბაძოთ მის ცხოვრების მაგალითს და ისიც შეგვეწევა როცა დაინახავს რომ ესე გულმოდგინეთ ჩვენ ვბაძავთ მის ცხოვრებას ის ნამდვილად გვეწევა და აი სწორედ ასეთი ურთიერთობა უნდა გქონდეს ჩვენ მფარველ წმინდანებთან მერთმა დაგლოცოთ და მერთმა რაღაც დაგეცეთ ჩვენთან არსებობს